ერთიანობა ევროკავშირისთვის ამ სახელწოდებით ღონისძიება დღეს ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა გამართეს. ცინა ბოკუჩავამ და თამარ კორძაიამ ახალგაზრდებთან ერთად საარჩევნო სააგიტაციო მასალად აარიგეს, სადაც პარტიის ხუთ პრიორიტეტზეა საუბარი. გაერთიანების ლიდერებმა ბრიფინგიც გამართეს და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ევროპული პასპორტი ნიშნავს ევროპულ პენსიებს, ევროპულ ხელფასებს, ევროპულ განათლებას. ევროპული პასპორტი ნიშნავს დაცულობას და კეთილდღეობას. ჩვენ 26 ოქტომბერს უნდა დაუსვათ საკუთარ კითხვას შეკითხვა. როგორ საქართველოში გვინდა, რომ ვიცხოვროთ? საქართველოში, სადაც ივანიშვილის კლანები მდიდრდებიან, თუ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აქვს ევროპული კეთილდღეობა? საქართველოში, რომელიც საერთაშორისო იზოლაციაშია, თუ საქართველოში, რომელიც არის ევროპული დიდი ოჯახის ამაყი წევრი?